მილიარდერი კაცი შეყვარებულა და ქუჩაში მცხოვრები ქალი გააბედნიერა. ყველა მისი მეგობარი და ნაცნობი იცინოდა და დასცინოდა, მაგრამ რაც მან ქალზე აღმოაჩინა, ყველა სრული შოკი მიაყენა. თუ ეს ისტორია დაგაინტერესათ, ნუ დაგავიწყდებათ ჩვენი არხის გამოწერა და გვითხრით, რომელი ქალაქიდან გვიყურებთ. განვაგრძობთ. დილად ცივი და ნაცრისფერი იყო თბილისის ხმაურიან ქუჩებში. საფინანსო უბნის ქუჩები თანდათან ივსებოდა აჩქარებული ხალხით, პორტფელებით აღჭურვილი ბიზნესმენებითა და ქუჩის ქვაფენილზე მომხდარი ქუსლების ხმით. მათ შორის გამოირჩეოდა დავით მირიანაშვილის ფიგურა, მაღალი და მიმზიდველი 35 წლის მამაკაცი, რომელსაც უნაკლო დიზაინერული კოსტიუმი და ქაშმირის პალტო ეცვა, რომელიც მას ცივი ქარისგან იცავდა. დავითი მტკიცე ნაბიჯებით მიდიოდა საერთაშორისო ბანკის შთამბეჭდავი შენობისკენ, სადაც ის აღმასრულებელი ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობას იკავებდა. მისი გონება უკვე იმ მნიშვნელოვან შეხვედრაზე იყო, რომელიც იმ დილით უცხოელ ინვესტორებთან უნდა ჰქონოდა. გონებაში იმეორებდა ციფრებსა და სტრატეგიებს, რომლებსაც წარადგენდა. თუმცა რაღაც უჩვეულო მიიპყრო მისი ყურადღება და ფიქრებიდან გამოიყვანა. ქუჩის კუთხეში, შენობის კედელთან მიკუნჭულად, მან ახალგაზრდა ქალი დაინახა. მისი ტანსაცმელი გაცვეთილი და ჩუჭყიანი იყო, აბურძგნილი თმა ნაწილობრივ მის სახეს ფარავდა. ის თვალსაჩინოდ კანკალებდა, საკუთარ თავს ეხვეოდა სიცივისგან თავის დასაცავად. ეს სურათი მკვეთრად ეწინააღმდეგებოდა საფინანსო უბნის ფუფუნებისა და სიმდიდრის გარემოს. დავითი შეჩერდა, გაოცებული იმ თანაგრძნობის გრძნობით, რომელიც იგრძნო. რაღაც ახალგაზრდა ქალის მოკანკალე ფიგურაში ღრმად შეეხო მას. ორჯერ დაფიქრების გარეშე მიუახლოვდა მას. მაპატიეთ, ქალბატონო, თქვა მან რბილად. კარგად ხართ. ახალგაზრდა ქალმა თავი ასწია და გამოაჩინა ნათელი მწვანე თვალები, რომლებიც შეუსაბამო ჩანდა მის დაღლილ და ჩუჭყიან სახეზე. ერთი წამით დავითი უსუნთქოდ დარჩა მოჯადოებული ამ მზერის ინტენსივობით. კარგად ვარ, ჩაიბუტბუტა მან ხმით, რომელიც მისი აშკარა მდგომარეობის მიუხედავად, განათლებულად და დახვეწილად ჟღერდა. გმადლობთ, რომ მკითხეთ. დავითი ერთი წამით შეყონდა, მაგრამ შემდეგ იმპულსურად ქაშმირის პალტო გაიხადა და მისკენ გაიწოდა. გთხოვთ, აიღეთ ეს. ძალიან ცივა პალტოს გარეშე. ახალგაზრდა ქალმა გაოცებით შეხედა მას და რაღაც სხვა. ცნობის მოყვარეობა, აღფრთოვანება. არ შემიძლია მისი მიღება, თქვა მან, თუმცა მისი თვალები ღალატობდნენ პალტოს სითბოს შეგრძნების სურვილს. დაჟინებით გთხოვთ, თქვა დავითმა კეთილი ღიმილით. მე სხვა პალტო მაქვს ოფისში. ახლა თქვენ ჩემზე მეტად გჭირდებათ. მერკეობის მომენტის შემდეგ ახალგაზრდა ქალმა გაიწოდა მოკანკალე ხელი და აიღო პალტო. გმადლობთ, ჩაიჩურჩულა მან, პალტოში გახვეულმა. ძალიან კეთილი ხართ. დავითმა თავი დაუქნია, აუხსნელად კმაყოფილი იმის დანახვით, რომ ახალგაზრდა ქალი მის პალტოში იყო გახვეული. გაუფრთხილდით თავს, თქვა მან, სანამ ბანკისკენ გზას განაგრძობდა. თუმცა წასვლისას ვერ შეიკავა თავი, რომ უკანასკნელად არ მოეხედა. გასაკვირად, ახალგაზრდა ქალიც უყურებდა მას, გაურკვეველი გამომეტყველებით სახეზე. მათი მზერა ერთმანეთს შეხვდა მოკლე წამით და დავითმა იგრძნო უცნაური კავშირი, თითქოს მნიშვნელოვანი მომენტი განიცადა ისე, რომ არ ესმოდა რატომ. თავის ქნევით ფიქრების გასაწმენდად დავითი ბანკში შევიდა, არ იცოდა, რომ ეს მოკლე შეხვედრა მისი ცხოვრების კურსს სამუდამოდ შეცვლიდა. ამასობაში ახალგაზრდა ქალი, რომლის სახელი ნინო გორდელაძე იყო, აკვირდებოდა დავითის ფიგურას, როგორ ქრებოდა ბრბოში. მოკანკალე ხელებით ის ჩაეჭიდა ფუფუნების პალტოს, ისუნთქავდა მის ძვირფასი ოდეკოლონის არომატს და გრძნობდა ქსოვილის სინაზეს მის კანზე. ნინო არ იყო ის, რაც ჩანდა. სიღარიბისა და უსახლკარობის ამ ფასადის მიღმა იმალებოდა საქართველოს ერთ-ერთი უმდიდრესი მემკვიდრე. გორდელაძეების ერთადერთი შვილი, ბიზნეს იმპერიის მფლობელებისა, ნინომ გადაწყვიტა სოციალურ ექსპერიმენტში ჩართვა, ქუჩაში ცხოვრებით, რათა გაეგო ნაკლებად იღბლიანი ადამიანების რეალობა. რაც ერთი კვირის პროექტად დაიწყო, ერთ თვემდე გაგრძელდა. ნინომ აღმოაჩინა სრულიად ახალი სამყარო სავსე სირთულეებით, მაგრამ ასევე უხეში და რეალური ჰუმანურობით, რომელიც მას არასოდეს განუცდია პრივილეგიების ბუშტში. და ახლა ეს შეხვედრა გულუხ უცნობთან ღრმად განიცადა. მისი ქუჩაში გატარებული თვის განმავლობაში არავინ მოპყრობია ასეთი სიკეთითა და პატივისცემით. დავითის თბილი თვალებისა და გულწრფელი ღიმილის სახე ჩაიბეჭდა მის გონებაში. ნინო ნელა წამოდგა, კვლავ პალტოში გახვეული. იცოდა, რომ მისი ექსპერიმენტი დასრულებას უახლოვდებოდა. მალე მოუწევდა დაბრუნება თავის ფუფუნებიან და პასუხისმგებლობით სავსე ცხოვრებაში. მაგრამ რაღაც შეიცვალა მასში.
და ამ ცვლილებას ჰქონდა სახელი და სახე, კაცისა, რომელმაც მას თავისი პალტო აჩუქა ორჯერ დაფიქრების გარეშე. ახალი გადაწყვეტილებით თვალებში ნინომ სიარული დაიწყო. მას სჭირდებოდა გზის პოვნა ამ კაცისთვის მისი სიკეთის გადასახდელად. და შესაძლოა ამ პროცესში აღმოეჩინა თუ კავშირი, რომელიც იგრძნო იყო რაღაც მეტი, ვიდრე უბრალოდ სიკეთის მომენტი უცხოებს შორის. საერთაშორისო ბანკის ბოლო სართულზე მდებარე თავის ოფისში დავითი ცდილობდა კონცენტრირებას მის წინ მდებარე დოკუმენტებზე, მაგრამ მისი გონება მუდმივად უბრუნდებოდა მწვანეთვალება ახალგაზრდა ქალს. რატომ არ შეუძლია მასზე ფიქრის შეწყვეტა? რაღაც იყო მის მზერაში, მოწყვლადობისა და ძალის ნარევი, რომელიც აინტერესებდა. ბატონო მირიანაშვილი, მისი ასისტენტის ხმამ ფიქრებიდან გამოიყვანა. ინვესტორები აქ არიან შეხვედრისთვის. დავითმა თავი დაუქნია, სკამზე გასწორდა და ჰალსტუხი გაისწორა. დროა ბიზნესისა და ფინანსების რეალობას დაუბრუნდეს. თუმცა საბჭოს ოთახისკენ მიმავალმა ვერ შეიკავა თავი, რომ არ ეფიქრა, ნახავდა თუ არა ოდესმე კვლავ ამიდუმალ ახალგაზრდა ქალს. რასაც დავითი არ იცოდა იყო ის, რომ ბედს სრულიად განსხვავებული გეგმები ჰქონდა მისთვის და ნინოსთვის. მათი გზები კვლავ გადაიკვეთებოდა და როდესაც ეს მოხდებოდა, მათი ცხოვრება სამუდამოდ შეიცვლებოდა. ინვესტორებთან შეხვედრა შეუფერხებლად წარიმართა. დავითმა წარმოადგინა ბანკის პროექტები ჩვეული მჭერმეტყველებითა და პროფესიონალიზმით, შთაბეჭდილება მოახდინა და ამ სწრაფებზე ციფრებისა და სტრატეგიული ხედვის ცოდნით. თუმცა სიჩუმის მომენტებში მისი გონება გარდაულად უბრუნდებოდა იმ დილის სცენას. დღის ბოლოს, როცა ნივთებს აგროვებდა სახლში წასასვლელად, დავითი მიხვდა, რომ სრულიად დავიწყებოდა პალტო, რომელიც აჩუქა. ჩაიგიმა, ფიქრით, რომ სულ მცირე კარგ მიზანს ემსახურებოდა. ბანკიდან გამოვიდა და თავის მანქანასკენ გაემართა, ფუფუნებიანი სპორტული მანქანისკენ, რომელიც მიწისქვეშა გარაჟში იდგა. როდესაც ვაკის ექსკლუზიურ უბანში მდებარე თავისი პენტჰაუსისკენ მიდიოდა, დავითს არ შეეძლო იმის ფიქრის შეწყვეტა, თუ რამდენად სიურეალისტური იყო ეს დღე. ერთი მხრივ მან დახურა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გარიგება თავის კარიერაში. მეორე მხრივ ვერ იშორებდა თავიდან უცნობ ქალზე ფიქრს, რომელიც რამდენიმე წუთით ნახა. შენობაში მისვლისას კარისკაცმა მას თავის დახრით მიესალმა. საღამო მშვიდობისა, ბატონო მირიანაშვილი. ყველაფერი რიგზეა. დიახ, კოტე, ყველაფერი რიგზეა, უპასუხა დავითმა გაფანტულად. საღამო მშვიდობისა. უკვე თავის ბინაში დავითმა ვისკი დაისხა და აივანზე გავიდა. იქიდან მას შეეძლო ქალაქის შუქების დანახვა, რომლებიც ჰორიზონტამდე იშლებოდა. ჩვეულებრივ ეს ხედი მას ძალაუფლებისა და კმაყოფილების გრძნობით ავსებდა. მას ბევრი უმუშავია იქ მისაღწევად, სადაც ახლა იმყოფებოდა, თავისი სიმდიდრის ნულიდან აშენებით. თუმცა იმ საღამოს ქალაქის დაკვირვებისას დავითი მოუსვენად გრძნობდა თავს. სად იქნებოდა ის ახლა? უსაფრთხოდ იქნებოდა? თბილად. თავი გააქნია, ცდილობდა ამ ფიქრების მოშორებას. სასაცილო იყო უცნობზე ასე ზრუნვა. ხვალ ახალი დღე იქნებოდა და სავარაუდოდ ამ ყველაფერს დაივიწყებდა. მაგრამ ბედს სხვა გეგმები ჰქონდა. მეორე დილით ნინო ადრე გაიღვიძა პატარა ჰოსტელში, სადაც რჩებოდა. გადაწყვიტა, რომ დროა დაუბრუნდეს ნორმალურ ცხოვრებას, მაგრამ მანამდე მას ჰქონდა მისია, ეპოვა პალტოს კაცი და დაებრუნებინა მისი გულუხვის აჩუქარი. ჩაიცვა სუფთა ტანსაცმელი, რომელიც სულ ჩანთაში ჰქონდა შენახული და ისევ იმ ნინო გორდელაძედ გარდაიქმნა, რომელსაც სამყარო იცნობდა, ელეგანტური, დახვეწილი და თავდაჯერებული. თუმცა რაღაც შეიცვალა მის შიგნით. მისი თვე ქუჩებში და შეხვედრა დავითთან ღრმა კვალი დატოვა მასზე. გულდასმით დაკეცილი პალტოთი ხელებში, ნინო საფინანსო უბნისკენ გაემართა. მას ზუსტად არ იცოდა, როგორ უნდა ეპოვა დავითი, მაგრამ გადაწყვეტილი ჰქონდა, რომ ეცადა. ამასობაში დავითი ბანკში მივიდა, მისი გონება კვლავ გაფანტული წინადღის მოვლენებით. ისე იყო ჩაძირული საკუთარ ფიქრებში, რომ თითქმის შეეჯახა ელეგანტურ ახალგაზრდა ქალს, რომელიც ბანკის შესასვლელთან იდგა. მაპატიეთ ჩაიბუტბუტა, მან თვალები აწია. და ამ დროს სამყარო თითქოს გაჩერდა. მის წინ იდგა იგივე მწვანეთვალება ახალგაზრდა ქალი წინა დღიდან, მაგრამ სრულიად გარდაქმნილი. მას აღარ ეცვა ჭუჭყიანი და გაცვეთილი ტანსაცმელი, არამედ ელეგანტური კაბა და დიზაინერული ფეხსაცმელი. მისი თმა, ადრე აბურძგნილი ახლა რბილ ტალღებად ეშვებოდა მხრებზე. ეს შენ ხარ, თქვა დავითმა გაოცებულმა. ნინომ გაიგიმა, მისი თვალები ბრწყინავდა ნერვიულობისა და აღფრთოვანების ნარევით. დიახ, მე ვარ. მოვედი, რომ ეს დაგიბრუნო, თქვა მან, პალტოს მისკენ გატკბდით.
დავითმა პალტო მექანიკურად აიღო, მზერის მოშორება ვერ შეძლო მისგან. ნე, ვერ ხვდები, მოახერხა თქმა ბოლოს. ეს გრძელი ისტორიაა, უპასუხა ნინომ. იქნებ შეგვეძლოს ყავის დალევა და ყველაფერს აგიხსნი. დავითმა თავის საათს დახედა. მას მნიშვნელოვანი შეხვედრა ჰქონდა 9 საათის შემდეგ, მაგრამ იმ მომენტში არაფერი ეჩვენებოდა უფრო მნიშვნელოვნად, ვიდრე ამ ქალის საიდუმლოს აღმოჩენა. რა თქმა უნდა, თქვა მან ღიმილით. ვიცი, შესანიშნავი ადგილი აქვე ახლოს. როდესაც ისინი ერთად კაფესკენ მიდიოდნენ, დავითს არ შეეძლო ნინოსკენ თვალის მოშორება. ვინ იყო ნამდვილად ეს ქალი? და რატომ გრძნობდა, რომ მისი ცხოვრება მოულოდნელ მობრუნებას აპირებდა? რასაც არც ერთი მათგანი არ იცოდა იყო ის, რომ ეს ყავა მათი ისტორიის დასაწყისი იქნებოდა, რომელიც მათ ცხოვრებას სამუდამოდ შეცვლიდა. სიყვარულის, საიდუმლოებებისა და აღმოჩენების ისტორია, რომელიც მათ აიძულებდა ეჭქვეშ დაეყენებინათ ყველაფერი, რაც ეგონათ, რომ იცოდნენ საკუთარი თავის და მათი გარშემო სამყაროს შესახებ. როდესაც ისინი ელეგანტური კაფეს განცალკევებულ მაგიდასთან დასხდნენ, დავითი და ნინო ერთმანეთს უყურებდნენ, თითოეული ცდილობდა მეორის გამოცნობას. ახლად მოხარშული ყავის არომატი ავსებდა ჰაერს, მაგრამ მათ შორის დაძაბულობა თითქმის ხელშესახები იყო. მაშ დაიწყო დავითმა სიჩუმის გარღვევით, ვინ ხარ სინამდვილეში? ნინომ ღრმად ამოისუნთქა. ეს იყო სიმართლის მომენტი. ჩემი სახელია ნინო გორდელაძე, თქვა მან, ყურადღებით აკვირდებოდა დავითის რეაქციას. და დიახ, მე ვარ ის ნინო გორდელაძე. დავითის თვალები ფართოდ გაიღო სახელის ცნობისას. გორდელაძეები პრაქტიკულად სამეფო ოჯახს წარმოადგენდნენ ქართულ ბიზნეს სამყაროში. მაგრამ როგორ? რატომ იყავი? ქუჩაში, დაასრულა ნინომ მწუხარე ღიმილით. ეს რთულია. იცი, ერთი თვის წინ გადავწყვიტე. ექსპერიმენტის დაწყება, ასე ვთქვათ. მინდოდა გამეგო, როგორ ცხოვრობენ ნაკლებად იღბლიანი ადამიანები. ასე რომ დავტოვე ჩემი ფუფუნებიანი ცხოვრება და წავედი ქუჩაში საცხოვრებლად. დავითი უსმენდა გაოცებისა და აღფრთოვანების ნარევით. ეს საოცარია, თქვა ბოლოს. მაგრამ ასევე სახიფათო. რატომ დაიყენე თავი ასეთ რისკის ქვეშ? ნინო მხრები აიჩეჩა. მთელი ჩემი ცხოვრება პრივილეგიების ბუშტში ვცხოვრობდი. მინდოდა მენახა რეალური სამყარო, გამეგო ხალხის რეალური პრობლემები. და უნდა ვთქვა, რომ ეს იყო გამოცდილება, რომელმაც ჩემი ცხოვრება შეცვალა. და მერე გამოვჩნდი მე და გაგიფუჭე ექსპერიმენტი, თქვა დავითმა გადახრილი ღიმილით. ნინომ გაიცინა, ხმამ გამოიწვია დავითის გულის ახტომა. არ გაგიფუჭებია, თქვა რბილად. ფაქტობრივად შენ იყავი მთელი გამოცდილების საუკეთესო ნაწილი. შენი სიკეთის აქტი. იყო ყველაზე გულწრფელი რამ, რაც დიდი ხნის განმავლობაში განმიცდია. მათი მზერა შეხვდა და ერთი მომენტით სამყარო თითქოს გაქრა მათ გარშემო. მათ შორის უარყოფითი კავშირი იყო რაღაც, რაც სდებოდა მათი შეხვედრის არაჩვეულებრივ გარემოებებს. მე დაიწყო დავითმა, მაგრამ მისი ტელეფონის ხმამ შეაწყვეტინა. მან ეკრანს დახედა და წარბი შეიკრა, უკაცრავად ბანკიდანაა. უნდა ვუპასუხო. როდესაც დავითი ადგა ზარზე საპასუხოდ, ნინო აკვირდებოდა მას, გრძნობდა ემოციების ნარევს. ერთი მხრივ შვებით ამოისუნთქა, რომ გულწრფელი იყო თავისი ვინაობის შესახებ. მეორე მხრივ ეშინოდა, რომ ამ გამჟღავნებას შეეძლო შეეცვალა, როგორ უყურებდა დავითი მას. როდესაც დავითი მაგიდასთან დაბრუნდა, მისი გამომეტყველება სერიოზული იყო. ბოდიში, ნინო. ბანკში საგანგებო შემთხვევა წარმოიშვა. უნდა წავიდე. ოჰ, თქვა ნინომ, ცდილობდა იმედგაცრუების დამალვას. რა თქმა უნდა, მესმის. მოვალეობა გეძახის. დავითმა შეხედა მას იმედგაცრუებისა და ნატვრის ნარევით. ნინო, მინდა ამ საუბრის გაგრძელება. შეგვიძლია კვლავ შევხვდეთ? იქნებ. ვახშამი დღეს საღამოს. ნინოს სახე გაბრწყინდა ღიმილით. სიამოვნებით. მათ გაცვალეს ნომრები და დავითი გასასვლელად გაეჩქარა, არა უშუალოდ ნინოსკენ უკანასკნელი მზერის გარეშე. მან უყურა მის წასვლას, მისი გული ფეთქავდა ემოციით, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში არ ეგრძნო. იმ საღამოს თბილისის ერთ-ერთ ყველაზე ექსკლუზიურ რესტორანში დავითი ნერვიულად ელოდა ნინოს ჩამოსვლას. მას დაჯავშნილი ჰქონდა კერძო მაგი და ქალაქის ხედებით სურდა მისი შთაბეჭდილება. თუმცა მისი ნაწილი ფიქრობდა, იყო თუ არა ეს ნამდვილად საჭირო ნინო გორდელაძესნაირი ადამიანისთვის.
როდესაც ის მოვიდა, დავითი უსუნთქოდ დარჩა. ნინო ბრწყინავდა შავ კაბაში, რომელიც ხაზს უსვამდა მის თხელ ფიგურას. მისი თმარბილ ტალღებად ეშვებოდა მხრებზე და მისი მწვანე თვალები ბრწყინავდა მოლოდინით. შენ მშვენიერი ხარ, თქვა დავითმა რბილად კოცნით მის ლოყაზე. ნინო ოდნავ გაწითლდა. გმადლობთ. შენც ძალიან კარგად გამოიყურები. ისინი დასხდნენ და შეუკვეთეს ჩავარდნენ ადვილ და ბუნებრივ საუბარში. ისაუბრეს მათი სამსახურების, ნებების, ოცნებების შესახებ. დავითმა უამბო, როგორ ააშენა თავისი კარიერა ნულიდან, ებრძოდა კლასობრივ წინასწარგანწყობებს ფინანსურ სამყაროში. ნინომ გაუზიარა თავისი შეშფოთება ოჯახური ბიზნესის მომავლის შესახებ და მისი სურვილი, რეალური განსხვავება მოეხდინა მსოფლიოში. როგორც კი ღამე წინ მიიწევდა, ორივემ გააცნობიერა, რომ მათ შორის ღრმა კავშირი არსებობდა, რაღაც რაც სდებოდა ფიზიკურ მიზიდულობას ან ურთიერთინტერესს. ისე იყო, თითქოს ისინი მთელი ცხოვრება იცნობდნენ ერთმანეთს, თითქოს მათი სულები ცნობდნენ ერთმანეთს. იცი, თქვა ნინომ, როდესაც ისინი დესერტს მიირთმევდნენ, არასოდეს მიფიქრია, რომ ჩემი პატარა ექსპერიმენტი მიმიყვანდა შენნაირი ადამიანის გაცნობამდე. დავითმა გაიგიმა, მაგიდაზე მისი ხელი აიღო. და მე არასოდეს მიფიქრია, რომ უბრალო სიკეთის აქტი ჩემს ცხოვრებას ასე შეცვლიდა. მათი მზერა შეხვდა სავსე ემოციითა და დაპირებით. მაგრამ მაშინ, როდესაც ჩანდა, რომ მომენტი მათ კოცნამდე მიიყვანდა, ნინოს ტელეფონმა დაჟინებით დარეკა. ბოდიშის მოხდის გრიმასით, ნინომ ეკრანს დახედა. მისი გამომეტყველება მყისიერად შეიცვალა შეშფოთებაში. ბოდიში უნდა ვუპასუხო. ჩემი მამაა. დავითმა თავი დაუქნია, აკვირდებოდა, როგორ დგებოდა ნინო ზარზე კერძოდ საპასუხოდ. როცა ელოდა, ვერ შეიკავა შეშფოთების გრძნობა. რას ნიშნავდა მათთვის მათი განცალკევებული სამყაროების რეალობა. როცა ნინო დაბრუნდა, მისი სახე ფერმკრთალი და დაძაბული იყო. დავით, ძალიან მწუხვარ, მაგრამ უნდა წავიდე. ოჯახური საგანგებო სიტუაცია წარმოიშვა. ყველაფერი რიგზეა, იკითხა დავითმა, შეშფოთებით წამოდგა. ნინომ თავი გააქნია. არ ვიცი. მამამ დეტალები არ მომცა, მაგრამ ძალიან აღელებული ჟღერდა. უნდა წავიდე სახლში დაუყოვნებლივ. რა თქმა უნდა, თქვა დავითმა. დამე, წაგიყვანო. არ არის საჭირო, დაიწყო ნინომ, მაგრამ დავითმა რბილად შეაწყვეტინა. დაჟინებით გთხოვ. ვერ დამშვიდდები, თუ არ ვიცი, რომ უსაფრთხოდ მიხვედი სახლში. ნინომ მადლიერებით შეხედა მას და თავი დაუქნია. როდესაც ისინი აჩქარებით გამოვიდნენ რესტორნიდან, დავითს არ შეეძლო იმის ფიქრის შეწყვეტა, თუ რამდენად სწრაფად შეიძლებოდა ცხოვრების შეცვლა. 48 საათზე ნაკლებ დროში, ეს ქალი შემოვიდა მის ცხოვრებაში და უკვე აღარ შეეძლო წარმოედგინა მომავალი მის გარეშე. მგზავრობა დავითის მანქანაში დაძაბული და ჩუმი იყო. ნინო იყურებოდა ფანჯრიდან დაკარგული თავის ფიქრებში, ხოლო დავითი შეშფოთებული მზერით უყურებდა მის მიმართულებას. როდესაც ისინი გორდელაძეების შთამბეჭდავ სახლთან მივიდნენ, ნინო მისკენ შემობრუნდა. გმადლობთ ყველაფრისთვის, დავით. ეს საღამო იყო. განსაკუთრებული. ჩემთვისაც, უპასუხა მან, მისი ხელი აიღო. ნინო, ვიცი, რომ ახლა უნდა გაუმკლავდე იმას, რაც ხდება, მაგრამ შეგვიძლია კვლავ შევხვდეთ? ნინომ გაიგიმა, მიუხედავად შეშფოთებისა მის თვალებში. სიამოვნებით. მალე დაგირეკავ, გპირდები. უკანასკნელი ხელის ჩამორთმევით, ნინო მანქანიდან გამოვიდა და სახლის შესასვლელისკენ გაეჩქარა. დავითმა უყურა მას, სანამ შიგნით არ გაუჩინარდა, მისი გული სავსე იყო იმედისა და შფოთვის ნარევით. თავის ბინაში დაბრუნებისას, დავითს არ შეეძლო ნინოზე და იმ უცნაურ მოვლენათა სერიაზე ფიქრის შეწყვეტა, რომლებმაც ისინი გააერთიანეს. გრძნობდა, რომ იდგა რაღაც დიდის პირას, რამაც შეიძლება მისი ცხოვრება სამუდამოდ შეცვალოს. მაგრამ ასევე გრძნობდა მზარდ მოუსვენრობას, თითქოს ბედი აპირებდა ამ ახლად ჩამოყალიბებული კავშირის გამოცდას. რასაც დავითი არ იცოდა იყო ის, რომ გორდელაძეების სახლში ვითარდებოდა კრიზისი, რომელიც საფრთხეს შეუქმნიდა არა მხოლოდ მის მზარდ ურთიერთობას ნინოსთან, არამედ ორივე ოჯახის მომავალსაც. ბედმა ჩართო მოვლენათა სერია, რომელიც გამოცდიდა მათ სიყვარულს, ერთგულებას და მათ ყველაზე ღრმა ღირებულებებს. გორდელაძეების შთამბეჭდავი სახლის ბიბლიოთეკაში, ნინომ იპოვა მამამისი, დავით გორდელაძე, რომელიც ნერვიულად დადიოდა აქეთ-იქით. მისი დედა, თამარი, იჯდა სავარძელში, ფერმკრთალი და შეშფოთებული სახით. მამა, დედა, რა ხდება? იკითხა ნინომ, მისი გული შფოთვით ფეთქავდა.
დავითი შეჩერდა და შეხედა თავის ქალიშვილს, მისი თვალები სავსე იყო შიშისა და გადაწყვეტილების ნარევით. ნინო, შვილო, დაჯექი გთხოვ. უნდა ვისაუბროთ რაღაც ძალიან სერიოზულზე. ნინო დაჯდა დედის გვერდით, რომელმაც დაუყოვნებლივ აიღო მისი ხელი, მაგრად მოუჭირა. კომპანია პრობლემებშია, დაიწყო დავითმა მისი ხმა დაძაბული. სერიოზულ პრობლემებში. აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი წლების განმავლობაში გადამალავდა თანხებს. ზარალი არის ასტრონომიული. ნინო მიგრძნობ, თითქოს მიწა მოძრაობდა მის ფეხქვეშ. მაგრამ როგორ არის ეს შესაძლებელი? არ გქონდა რეგულარული აუდიტები. დავითმა თავი დაუქნია მწარედ. დიახ, მაგრამ ეს პარტნიორი ძალიან ჭკვიანი იყო. ის მალავდა ზარალს რთული ტრანზაქციების სერიით. ახლა, როდესაც ყველაფერი გამოაშკარავდა, ჩვენ გაკოტრების პირას ვართ. უნდა არსებობდეს რაღაც, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, თქვა ნინომ მისი გონება სრული სიჩქარით მუშაობდა. შეგვიძლია აქტივების გაყიდვა, ახალი ინვესტორების მოძიება. ჩვენ ყველაფერი განვიხილეთ, შეაწყვეტინა თამარმა, მისი ხმა ემოციით გატეხილი, მაგრამ სიტუაცია ძალიან სერიოზულია. გვჭირდება დაუყოვნებელი გადაწყვეტა, ან ყველაფერს დავკარგავთ. დავითი მძიმედ დაჯდა თავის სავარძელში, უცბად ბევრად უფროსად გამოიყურებოდა, ვიდრე იყო. არის ერთი ვარიანტი, თქვა მან ნელა. მაგრამ არ ვიცი, მზად ვართ თუ არა მის განხილვად. ნინომ შეხედა მამას, შიშის გრძნობა იზრდებოდა მის შიგნით. რომელი? დავითმა და თამარმა გაცვალეს მნიშვნელობით სავსე მზერა, სანამ დავითი გააგრძელებდა. ბაკურიშვილების ოჯახი. მათ გამოხატეს ინტერესი ჩვენი კომპანიის შერწყმაზე. მათი ფინანსური მხარდაჭერით შეგვიძლია ამ კრიზისის გადალახვა. ნინომ წარბი შეიკრა. მაგრამ ბაკურიშვილები ცნობილნი არიან ბიზნესის აგრესიული ტაქტიკებით. ნამდვილად გვინდა მათთან დაკავშირება. არ გვაქვს ბევრი არჩევანი, შვილო, თქვა თამარმა რბილად. მაგრამ არის კიდევ რაღაც. დავითმა ღრმად ამოისუნთქა, სანამ გააგრძელებდა, ბაკურიშვილებმა პირობა დაადეს შერწყმას. უნდათ რომ გათხოვდე მათ შვილზე, გიორგიზე. ნინო წამოხდა, მისი სახე ურწმუნოებისა და შიშის ნიღაბი იყო. რა? არ შეიძლება სერიოზულად საუბრობდეთ. ჩვენ 21 საუკუნეში ვართ, ღვთის გულისთვის. არ შეუძლიათ ელოდებოდნენ, რომ გავთხოვდები ბიზნეს გარიგებისთვის. ჩვენ ვიცით, შვილო, თქვა თამარმა, წამოდგა თავისი ქალიშვილის გადასახვევად. და არ გთხოვდით ასეთ რამეს, თუ არ იქნებოდა აბსოლუტურად აუცილებელი. მაგრამ ამ შერწყმის გარეშე არა მხოლოდ კომპანიას დავკარგავთ. ათასობით თანამშრომელი დაკარგავს სამსახურს. მთელი ოჯახები არიან ჩვენზე დამოკიდებულნი. ნინო გაშორდა დედის გადახვევას, მისი გონება ემოციების ქარიშხალი იყო. იფიქრა დავითზე, კავშირზე, რომელიც მათ ასე მცირე დროში დაამყარეს. იფიქრა თვეზე, რომელიც ქუჩაში გაატარა, ადამიანებზე, რომლებიც გაიცნო, ბრძოლებზე, რომლებსაც მოწმე იყო. და ახლა მას ხელთ ჰქონდა ძალა, დაეხმარა ათასობით ასეთ ადამიანს. ან გაეწირა ისინი უმუშევრობისა და სიღარიბისთვის. ჭირდება დრო ფიქრისთვის, თქვა ბოლოს, მისი ხმა ძლივს ჩურჩული იყო. ეს არის ძალიან ბევრი. დავითმა თავი დაუქნია, მისი სახე დანაშაულისა და შეშფოთების ნიღაბი იყო. ჩვენ გვესმის, შვილო. მაგრამ არ გვაქვს ბევრი დრო. ბაკურიშვილები პასუხს ელიან მომდევნო დღეებში. ნინო მექანიკურად დაუქნია თავი და ბიბლიოთეკიდან გამოვიდა, მისი ნაბიჯები გაისმა სახლის სიჩუმეში. ის თავის ოთახისკენ გაემართა, დახურა კარი და საწოლზე დაეცა, წრემლები ბოლოს ჩამოედინა მის ლოყებზე. მისი ტელეფონი ავიბრირდა შეტყობინებით. ის იყო დავითისგან, იმედი მაქვს, ყველაფერი რიგზეა. არ შემიძლია შენზე ფიქრის შეწყვეტა. შეგვიძლია ხვალ შევხვდეთ? ნინომ შეხედა შეტყობინებას, მისი გული გაიგლიჯა ოჯახურ მოვალეობასა და საკუთარ სურვილებს შორის. როგორ შეეძლო აერჩია ათასობით ოჯახის უსაფრთხოებასა და ნამდვილი სიყვარულის დაპირებას შორის. და როგორ აუხსნიდა დავითს სიტუაციას ისე, რომ სამუდამოდ არ გააშორებდა. როგორც ღამე წინ მიიწევდა, ნინო იტანჯებოდა ეჩვებისა და შიშების ქარიშხალში. იცოდა, რომ გადაწყვეტილება, რომელსაც მიიღებდა, შეცვლიდა არა მხოლოდ მის ცხოვრებას, არამედ ბევრი სხვისასაც. და ამ ყველაფრის შუაში დავითის სახე, მისი კეთილი ღიმილი და დაპირებებით სავსე თვალები არ წყვეტდა მის წამებას.
ბედმა დააყენა მის წინაშე სასტიკი გამოცდა და ნინოს არ ჰქონდა წარმოდგენა, როგორ გადალახავდა მას. შემდეგ იდილა გათენდა ნაცრისფერი და წვიმიანი, თითქოს ამინდი ასახავდა ნინოს შინაგან ქარიშხალს. მან მთელი ღამე გაატარა უძილოდ დებატებში მის ოჯახურ მოვალეობასა და გულის სურვილებს შორის. როდესაც საუზმისთვის ჩავიდა, მისი მშობლები ელოდებოდნენ სასადილო ოთახში, მათი სახეები დაძაბული და შეშფოთებული. დილა მშვიდობისა, შვილო, თქვა თამარმა, ცდილობდა გაღიმებას. შეძელი დასვენება? ნინომ თავი გააქნია, როდესაც ყავას ისხამდა. არც ისე. ვფიქრობდი ყველაფერზე, რაც წუხელ მითხარით. დავითმა გაცვალა მზერა მეუღლესთან, სანამ ალაპარაკდებოდა. ნინო, ვიცი, რომ რაღაც უზარმაზარს გთხოვთ. მაგრამ მინდა იცოდე, რომ რაც არ უნდა იყოს შენი გადაწყვეტილება, მხარს დაგიჭერთ. ნინომ შეხედა მამას, გაოცებული მისი სიტყვებით. მაგრამ, მამა, რა მოხდება კომპანიასთან, თუ არ დავთანხმდები? დავითმა მძიმედ ამოისუნთქა. სხვა ვარიანტებს მოვძებნით. ალბათ მოგვიწევს გაკოტრების გამოცხადება და თავიდან დაწყება. არ იქნება ადვილი, მაგრამ არა, შეაწყვეტინა ნინომ, მისი ხმა მტკიცე იყო, ვერ დაუშვებ, რომ ყველაფერი, რისთვისაც გიმუშავია, დაინგრეს. და ვერ ვიქნები პასუხისმგებელი იმაზე, რომ ათასობით ადამიანმა დაკარგოს სამსახური, მან ღრმად ჩაისუნთქა, სანამ გააგრძელებდა. ვიღებ ბაკურიშვილების წინადადებას. თამარმა ქვითინით ჩაახშო, როდესაც დავითი ადგა თავისი ქალიშვილის გადასახვევად. ჩემი მამაცი გოგონა, ჩაიჩურჩულა მის თმაში. ისევ ამაყობთ შენით. ნინომ თავი დაანება თავის გადახვევას, ებრძოდა ცრემლებს, რომლებიც ემუქრებოდა დაღვრას. იმ მომენტში მისი ტელეფონი ავიბრირდა შეტყობინებით. ეს იყო დავითი, იკითხებოდა, შეეძლოთ თუ არა სადილზე შეხვედრა. ნინო მიგრძნო, თითქოს მისი გული ორად გაიხლიჩა. უნდა წავიდე, თქვა მან, მამის გადახვევიდან გამოშორდა. არის რაღაც, რაც უნდა გავაკეთო. დავითი მოუთმენლად ელოდა იმავე კაფეში, სადაც მათ პირველი რეალური საუბარი ჰქონდათ. როდესაც მან დაინახა ნინოს შემოსვლა, მისი სახე განათდა ღიმილით, რომელიც სწრაფად გაქრა, როდესაც დაინახა მისი ზოგადი გამომეტყველება. ნინო, რა ხდება? იკითხა მან ასადგომად. ნინო დაჯდა, თავს არიდებდა მის მზერას. დავით, მე. არის რაღაც, რაც უნდა გითხრა. მძიმე გულით, ნინომ უამბო ყველაფერი, მისი ოჯახის ფინანსური კრიზისი, ბაკურიშვილების წინადადება, მისი გადაწყვეტილება დათანხმებოდა ორგანიზებულ ქორწინებას. ყოველი სიტყვით ხედავდა, როგორ ქრებოდა ნათელი დავითის თვალებიდან, ჩანაცვლებული ტკივილისა და ურწმურწმუნოების ნარევით. ვერ იტყვი სერიოზულად, თქვა დავითმა, როდესაც მან დაასრულა. ნინო, ჩვენ ძლივს ვიცნობთ ერთმანეთს, მაგრამ ვგრძნობ, რომ არის რაღაც განსაკუთრებული ჩვენს შორის. არ შეგიძლია ეს გვერდზე გადადო ბიზნეს გარიგების გამო. ნინო ებრძოდა ცრემლებს, რომლებიც ემუქრებოდა გადმოღვრას. ეს არ არის მხოლოდ ბიზნეს გარიგება, დავით. ეს არის ათასობით სიცოცხლე, რომელიც ამ გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული. როგორ შემიძლია ჩემი პირადი ბედნიერება ამაზე მაღლა დავაყენო? დავითმა აიღო მისი ხელები მაგიდაზე. უნდა არსებობდეს სხვა გზა. მომეცი შანსი დაგეხმარო. მაქვს კონტაქტები ბანკში, შეიძლება ვიპოვოთ გამოსავალი. ერთი მომენტით, ნინომ თავისუფლება მისცა დაეჯერებინა, რომ ეს შესაძლებელი იყო. მაგრამ შემდეგ გაიხსენა სიტუაციის სიმძიმე, მამამისის თვალებში გადაუდებლობა. არ გვაქვს დრო, დავით. ბაკურიშვილები დაუყოვნებლივ პასუხს ელიან. თუ ახლა არ მივიღებთ, ისინი გააუქმებენ თავიანთ წინადადებას. მაშინ მიეცი მათ დრო, დაჟინებით, თქვა დავითმა. სთხოვე კიდევ რამდენიმე დღე. გპირდები, რომ ყველაფერს გავაკეთებ, რაც ჩემს ძალაშია, რომ დაგეხმარო. ნინომ შეხედა მას, მისი გული გაიხლიჩა იმედსა და მოვალეობას შორის. ნე. ვეცდები. მაგრამ ვერ დაგპირდები ვერაფერს. ისინი დაემშვიდობდნენ დაძაბული გადახვევით, თითოეული ჩაძირული საკუთარ ფიქრებსა და შიშებში. როდესაც ნინო მიდიოდა, დავითმა უყურა მას, გადაწყვეტილი იყო არ დაეკარგა ის ბრძოლის გარეშე. ბაკურიშვილების სახლში გიორგი, ოჯახის უფროსი ვაჟი, იზიარებდა მზარდი გაღიზიანებით მამამისის, თენგიზის ინსტრუქციებს. გახსოვდეს, შვილო, ამბობდა თენგიზი, მის ფუფუნებიან კაბინეტში სეირნობისას. ეს ქორწინება გადამწყვეტია ჩვენი გეგმებისთვის. გორდელაძეების ჩვენი კონტროლის ქვეშ ყოფნით, ჩვენ შეუჩერებლები ვიქნებით. გიორგიმ წარბი შეიკრა. მამა, ნამდვილად აუცილებელია ეს ყველაფერი.
შეგვიძლია უბრალოდ ვიყიდოთ გორდელაძეების კომპანია, როდესაც გაკოტრდება. თენგიზი შეჩერდა, შეხედა თავის შვილს ზიზღით. და დავკარგოთ შანსი გქონდეს გორდელაძეები ჩვენი ვალის ქვეშ. არა, შვილო. ეს ქორწინება მოგცემს ბევრად მეტს, ვიდრე უბრალოდ ფინანსურ აქტივებს. ის მოგცემს ძალაუფლებას, გავლენას. მაგრამ მე არც კი ვიცნობ ამ გოგოს, ნინოს გააპროტესტა გიორგიმ. მალე გაიცნობ, უპასუხა თენგიზმა ცივი ღიმილით. და გააკეთებ ყველაფერს, რაც საჭიროა, რომ ის შენში შეყვარებული იყოს. გასაგებია. გიორგიმ უხალისოდ დაუქნია თავი. დიახ, მამა. ამასობაში, ქალაქის სხვა მხარეს, დავითი აჩქარებით შევიდა თავის ოფისში ბანკში. მას ჰქონდა მისია და გადაწყვეტილი იყო მის შესრულებას. მან შემდეგი საათები გაატარა ზარების განხორციელებაში, დოკუმენტების გადახედვაში, სასოწარკვეთილად ეძებდა გზას გორდელაძეების კომპანიის გადასარჩენად ორგანიზებული ქორწინების საჭიროების გარეშე. როგორც დღე მიიწევდა წინ, დავითი აცნობიერებდა პრობლემის მასშტაბს. გორდელაძეების სიტუაცია უფრო ცუდი იყო, ვიდრე ნინომ უთხრა. მაგრამ ის არ აპირებდა დანებებას. ყოველი დაბრკოლებით, რომელსაც ხვდებოდა, მისი გადაწყვეტილება იზრდებოდა. ამასობაში ნინო ემზადებოდა სადილისთვის, სადაც ოფიციალურად შეხვდებოდა გიორგი ბაკურიშვილს. მან შეხედა სარკეში, ძლივს ცნობდა ქალს, რომელიც უყურებდა უკან. მას ეცვა ელეგანტური შავი კაბა, მისი თმა მოგროვილი იყო დახვეწილ თმის ვარცხნილობაში. მაგრამ მისი თვალები იყო ჩამქრალი, მოკლებული ნაპერწკალს, რომელიც დავითმა გააღვიძა მასში. დროა, შვილო, თქვა თამარმა, შემოიხედა ოთახში. ბაკურიშვილები მოვიდნენ. ნინომ თავი დაუქნია, ღრმად ამოისუნთქა, სანამ დედას გაჰყვებოდა. კიბეზე ჩასვლისას მისი ტელეფონი ავიბრირდა დავითის შეტყობინებით, არ დანებდე. მუშაობ გამოსავალზე. მიყვარხარ. ამ ბოლო ორმა სიტყვამ გამოიწვია ნინოს გულის გადატრიალება. როგორ შეეძლო გაეგრძელებინა ეს, იცოდა რა, რომ დავითს უყვარდა ის. მაგრამ სანამ შეძლებდა თავისი ვარიანტების განხილვას, ის პირისპირ შეხვდა გიორგი ბაკურიშვილს. ნინო, თქვა გიორგიმ, აიღო მისი ხელი და რბილა დაკოცა. ბოლოს და ბოლოს სიამოვნებაა შენი გაცნობა. ნინომ ძალდატანებით გაიღიმა, აცნობიერებდა ორივე ოჯახის მოლოდინის შემცველ მზერას. სიამოვნება ჩემია, გიორგი. როდესაც ისინი სასადილო ოთახისკენ მიემართებოდნენ, ნინოს არ შეეძლო დავითს და მის დაპირებაზე, რომ გამოსავალს იპოვიდა, ფიქრის შეწყვეტა. იქნებოდა ეს შესაძლებელი? თუ ის ეჭიდებოდა ფუჭ იმედს. სადილი მიმდინარეობდა ძლივს დაფარული დაძაბულობის ატმოსფეროში. თენგიზ ბაკურიშვილი დომინირებდა საუბარში, საუბრობდა შერწყმის სარგებელზე და ბრწყინვალე მომავალზე, რომელიც მათ ელოდა. ნინომ ძლივს შეეხო თავის საკვებს, გაყოფილი იყო თავის მოვალეობასა და ნამდვილ სურვილებს შორის. უცბად მსახური აჩქარებით შემოვიდა სასადილო ოთახში. მაპატიეთ შეწყვეტა, თქვა მან, დავით გორდელაძისკენ მიმართული. ბატონო, ვიღაცაა კარებთან, რომელიც დაჟინებით მოითხოვს თქვენს ნახვას. ამბობს, რომ გადაუდებელია. დავითმა წარბი შეიკრა. ვინ არის? ვინმე, ბატონი მირიანაშვილი, ბატონო. ამბობს, რომ აქვს გადამწყვეტი ინფორმაცია კომპანიის ფინანსურ მდგომარეობაზე. ნინო წამოხდა, მისი გული ძლიერად ფეთქავდა. დავითი, ჩაიჩურჩულა მან. თენგიზ ბაკურიშვილმა ეჭვით შეხედა დავით გორდელაძეს. ვინ არის ეს მირიანაშვილი? და რა კავშირი აქვს ჩვენს საქმეებთან? სანამ დავით გორდელაძე შეძლებდა პასუხის გაცემას, დავით მირიანაშვილი შემოვარდა სასადილო ოთახში, მისი სახე აწითლებული იყო აჩქარებისა და აღელვებისგან. ბატონო გორდელაძე, ნინო, ბოდიშს ვიხდი შემოჭრისთვის, მაგრამ უნდა მომისმინოთ. მე ვიპოვე გამოსავალი. ყველა თვალი მიმართული იყო დავითისკენ, ზოგი გაოცებით, ზოგიც გაღიზიანებით. ნინო უყურებდა მას იმედისა და შიშის ნარევით. ვინ ეშმაკია ეს? დაიღრიალა თენგიზ ბაკურიშვილმა, წამოდგა თავისი სკამიდან. დავითი გაიმართა, გაუმკლავდა თენგიზის გაბრაზებულ მზერას. მე ვარ დავით მირიანაშვილის საერთაშორისო ბანკის აღმასრულებელი ვიცე-პრეზიდენტი. და მაქვს წინადადება, რომელსაც შეუძლია გორდელაძეების კომპანიის გადარჩენა ამ შერწყმის საჭიროების გარეშე. სასადილო ოთახი აფეთქდა ხმების ქაოსში. თენგიზ ბაკურიშვილი მოითხოვდა დავითის გაგდებას, გიორგი აკვირდებოდა სცენას შვებისა და ცნობის მოყვარეობის ნარევით და გორდელაძეები უყურებდნენ დავითს იმედისა და სკეპტიციზმის ნარევით. ქაოსის შუაში ნინოსა და დავითის მზერა შეხვდა.
იმ მომენტში ორივე მიცოდა, რომ მიუხედავად იმისა, რა მოხდებოდა შემდეგ, მათი ცხოვრება სამუდამოდ შეიცვალა. ბედმა ჩართო მოვლენათა სერია, რომელიც გამოცდიდა მათ სიყვარულს, ერთგულებას და მათ ყველაზე ღრმა ღირებულებებს. და ასე, დავითის მოულოდნელი მოსვლით, სადილი, რომელსაც უნდა დაებეჭდა ორი ოჯახის ბედი, იქცა დრამის სცენად, რომელიც მხოლოდ ახლა იწყებდა განვითარებას. კარტები მაგიდაზე იდო და ახლა დრო იყო ენახათ, ვის ექნებოდა მომგებიანი ხელი ამ ძალაუფლების, ფულისა და სიყვარულის თამაშში. გორდელაძეების სახლის სასადილო ოთახი გადაქცეულიყო ბრძოლის ველად. თენგიზ ბაკურიშვილის სახეზე სიბრაზისგან გაწითლებული უპირისპირდებოდა დავით მირიანაშვილს, რომელიც ინარჩუნებდა გარეგნულ სიმშვიდეს, მიუხედავად ხელშესახები დაძაბულობისა გარემოში. როგორ ბედავთ ასე შემოჭრას, იყვირა თენგიზმა. ეს კერძო შეხვედრაა. დავით გორდელაძემ, თავდაპირველი გაოცებისგან გამოსულმა, ჩაერია მტკიცე ხმით. თენგიზ, გთხოვ. მგონი უნდა მოусმინოთ, რა აქვს ბატონ მირიანაშვილს სათქმელი. ნინო, გულის აჩქარებული ცემით, ვერ აშორებდა მზერას დავითს. ნამდვილად იპოვა გამოსავალი. თუ მხოლოდ აჭიანურებდა გარდაუვალს. დავითმა მდუმარედ მადლობას უხდიდა დავით გორდელაძეს ჟესტით, პორტფელიდან საქაღალდი ამოიღო. ბატონო გორდელაძე, თქვენი კომპანიის ფინანსური მდგომარეობის ანალიზის შემდეგ შევიმუშავე რესტრუქტურიზაციის გეგმა, რომელსაც შეუძლია მისი გადარჩენა შერწყმის საჭიროების გარეშე. თენგიზმა დამცინავი სიცილი გამოსცა. რესტრუქტურიზაციის გეგმა. რამდენიმე საათში. არ მამასხარაოდ, ახალგაზრდავ. მაგრამ დავითი არ დაშინებულა. მშვიდად დაიწყო თავისი გეგმის წარდგენა, ვალების რეფინანსირების, არა ძირითადი აქტივების გაყიდვისა და საერთაშორისო ბანკიდან ხიდის სესხის კომბინაცია. როგორც კი ის საუბრობდა, დავით გორდელაძის თვალები ნათდებოდა იმედის ნაპერწკლით. ეს შეიძლება იმუშავოს, ჩაიბუტბუტა დავითმა, გადახედა დოკუმენტებს, რომლებიც დავითმა მოიტანა. თენგიზმა ხედავდა რა, რომ სიტუაცია ხელიდან უსხლტებოდა, სადა კონტროლის დაბრუნება. დავით, ნუ იქნები გულუბრყვილო. ეს გეგმა ფანტაზიაა. ჩვენი შეთავაზება ერთადერთი სიცოცხლის უნარიანი ვარიანტია. მაგრამ თამარ გორდელაძემ, რომელიც აქამდე ჩუმად იყო, ისაუბრა რბილი, მაგრამ მტკიცე ხმით. გონი სერიოზულად უნდა განვიხილოთ ბატონი მირიანაშვილის წინადადება. ბოლოს და ბოლოს, ჩვენი შვილის მომავალია სასწორზე. ნინომ შეხედა დედას მადლიერებით, იგრძნო ყელში კომი. პირველად ამ კრიზისის დაწყებიდან გრძნობდა, რომ ჰქონდა ნამდვილი არჩევანი. გიორგი ბაკურიშვილმა, რომელიც აკვირდებოდა მთელ სცენას მზარდი უხერხულობით, საბოლოოდ ჩაერია. მამა, ალბათ უნდა. მაგრამ თენგიზმა გააჩუმა ის გაბრაზებული მზერით, გაჩუნდი გიორგი. უფროსები საუბრობენ, გორდელაძეებისკენ მობრუნებულმა, მისმა ხმამ მიიღო მუქარის ტონი. კარგად მოიფიქრეთ. ჩვენ შეთავაზებას აქვს ვადის გასვლის თარიღი. თუ ახლა არ მიიღებთ, ის სამუდამოდ გაუქმდება. დავითმა და თამარმა გაცვალეს მნიშვნელობით სავსე მზერა. საბოლოოდ, დავითი წამოდგა. თენგიზ, მადლობას გიხდით შეთავაზებისთვის, მაგრამ მგონი გვჭირდება დრო, რომ განვიხილოთ ყველა ჩვენი ვარიანტი. თენგიზი მკვეთრად წამოდგა, მისი სახე ძლივ შეკავებული სიბრაზის ნიღაბი იყო. თქვენ სერიოზულ შეცდომას უშვებთ. წავიდეთ, გიორგი. როდესაც ბაკურიშვილები მიდიოდნენ, გიორგიმ უკანასკნელი მზერა მიაპყრო ნინოს. ერთი მომენტით მათი თვალები შეხვდა და ნინომ დაინახა მათში შვებისა და მადლიერების ნარევი. მას შემდეგ, რაც ბაკურიშვილები წავიდნენ, სასადილო ოთახი დაიფარა დაძაბული სიჩუმით. დავითმა იცოდა რა, რომ შეიჭრა ოჯახურ ინტიმურ მომენტში, დაიწყო ბოდიშის მოხდა. ბატონო და ქალბატონო გორდელაძე, ძალიან მწუხვარ ჩემი შემოჭრის გამო. მაგრამ დავით გორდელაძემ შეაწყვეტინა, გაიწოდა ხელი, ნუ იბოდიშებთ, ბატონო მირიანაშვილი. თქვენ მოგვეცით იმედი, როდესაც ყველაზე მეტად გვჭირდებოდა. ნინო, რომელსაც აღარ შეეძლო თავის შეკავება, მიუახლოვდა დავითს. როგორ გააკეთე ეს? დავითმა შეხედა მას სიყვარულისა და გადაწყვეტილების ნარევით. არ შემეძლო დაგეტოვებინე ბრძოლის გარეშე, ნინო. ბოლო საათები გავატარე ცისა და მიწის გადაბრუნებაში, რომ გამოსავალი მეპოვა. თამარმა, რომელიც აკვირდებოდა ურთიერთობას თავის ქალიშვილსა და დავითს შორის, ჩაერია რბილად. გონი ყველას გვჭირდება დასვენება და იმის გააზრება, რაც მოხდა. ბატონო მირიანაშვილი, ხომ არ გექნებათ წინააღმდეგობა, რომ ხვალ დაბრუნდეთ თქვენი წინადადების დეტალების განსახილველად.
დავითმა თავი დაუქნია მადლობის ნიშნად. რა თქმა უნდა, ქალბატონო გორდელაძე. დილით აქ ვიქნები. როდესაც დავითი ემშვიდობებოდა, ნინო მის კარებამდე გააცილა. მშობლების ყურის გარეშე ნინომ ვეღარ შეიკავა თავი. დავით, მე არ ვიცი როგორ გადაგიხადო მადლობა. მან აიღო მისი ხელები თავისებში. არ გჭირდება მადლობის გადახდა, ნინო. ყველაფერს გავაკეთებდი შენთვის. მათი მზერა შეხვდა სავსე ემოციითა და დაპირებით. ერთი მომენტით ჩანდა, რომ ისინი დაკოცნიდნენ ერთმანეთს, მაგრამ დავითმა შეიკავა თავი, აცნობიერებდა დელიკატურ სიტუაციას. დაისვენე, ნინო. ხვალ ახალი დღე იქნება. როდესაც ნინო უყურებდა დავითის გაშორებას, იგრძნო შვებისა და შფოთვის ნარევი. კრიზისი არ დასრულებულა, მაგრამ პირველად დღეების განმავლობაში გრძნობდა, რომ იყო სინათლე გვირაბის ბოლოს. მეორე დილით გორდელაძეების სახლი იყო აქტივობის ბუდე. დავითი ადრე მოვიდა, როგორც დაპირებული ჰქონდა და დაიკეტა დავით და თამარ გორდელაძეებთან ერთად კაბინეტში, რომ განეხილათ მისი გეგმის დეტალები. ნინო, რომელსაც არ შეეძლო სხვა რამეზე კონცენტრირება, მოუთმენლად ელოდა ბაღში. იქ ნახა ის მარიამმა, მისმა საუკეთესო მეგობარმა და ნდობით აღჭურვილმა პირმა. ნინო, რა ხდება? იკითხა მარიამმა, შეშფოთებულმა. დავინახე, რომ ის მიმზიდველი კაცი შემოვიდა. არ არის ის იგივე, რომელზეც მელაპარაკებოდი? ნინომ თავი დაუქნია, პროცედურა გაუკეთა, რომ თავის მეგობარს მოეყოლა ყველაფერი, რაც ბოლო დღეებში მოხდა. მარიამმა ყურადღებით მოусმინა, მისი თვალები სულ უფრო ფართოვდებოდა, როგორც კი ისტორია ვითარდებოდა. ღმერთო ჩემო, ნინო, წამოიძახა მარიამმა, როდესაც ნინომ დაასრულა. ჟღერს როგორც სატელევიზიო სერიალის სიუჟეტი. და რა საპირებ ახლა? ნინომ ამოიოხრა, გაიხედა სახლისკენ. არ ვიცი, მარი. ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, იმუშავებს თუ არა დავითის გეგმა. და თუ იმუშავებს, უნდა გადავწყვიტო, რას ვგრძნობ მის მიმართ ნამდვილად. მარიამმა აიღო მეგობრის ხელები. ნინო, გიცნობ ბავშვობიდან. არასოდეს მინახავს, რომ ვინმეზე ისე ისაუბრო, როგორც დავითს ესაუბრობ. მგონი უკვე იცი, რასაც გრძნობ. სანამ ნინო შეძლებდა პასუხის გაცემას, მათ დაინახეს დავითი, რომელიც გამოდიოდა კაბინეტიდან, მას მოსდევდნენ დავით და თამარი. სამივეს ჰქონდა სერიოზული გამომეტყველება, მაგრამ იმედის ნაპერწკალი იყო მათ თვალებში. დავითი მიუახლოვდა თავის ქალიშვილს. ნინო, შვილო, შეგიძლია ერთი წუთით მოხვიდე? უნდა ვისაუბროთ. გულში აჩქარებული გულით, ნინომ გაჰყვა მშობლებს და დავითს უკან კაბინეტში. ერთხელ შიგნით დავით გორდელაძემ აიღო სიტყვა. ჩვენ დეტალურად განვიხილეთ ბატონი მირიანაშვილის გეგმა, დაიწყო მან. და გვჯერა, რომ ეს არის ჩვენი საუკეთესო ვარიანტი. არ იქნება ადვილი, მოითხოვს ბევრ მუშაობას და გარკვეულ მსხვერპლს, მაგრამ გადაარჩენს კომპანიას და სამუშაო ადგილებს, დაასრულა თამარმა, დაღლილი, მაგრამ გულწრფელი ღიმილით. ნინო მიგრძნო, თითქოს უზარმაზარი წონა მოეხსნა მხრებიდან. მაშინ არ მომიწევს გიორგიზე გათხოვება? დავითმა თავი გააქნია. არა, შვილო. შენ თავისუფალი ხარ, აირჩიო საკუთარი გზა. ნინომ ვერ შეიკავა შვებისა და მადლიერების ცრემლები. დაფიქრების გარეშე ის გადაეხვია დავითს, რომელმაც მიიღო ის ძლიერი და დამცველი გადახვევით. გმადლობ, ჩაიჩურჩულა ნინომ მის მკერდზე. გმადლობ, რომ არ დანებდი. დავითმა რბილად გამოაშორა, შეხედა თვალებში. ნინო, არის რაღაც, რაც უნდა გითხრა. ნე. მაგრამ სანამ შეძლებდა გაგრძელებას, ზარის ხმამ შეაწყვეტინა მომენტი. წამების შემდეგ მსახური აჩქარებით შემოვიდა კაბინეტში. ბატონო, თქვა მან, დავით გორდელაძისკენ მიმართული. ბატონები ბაკურიშვილები აქ არიან. და ძალიან აღელებულები ჩანან. დავითმა შეიკრა წარბი. შეიყვანა ისინი სასტუმრო ოთახში. მივდივართ იქ. როდესაც ისინი სასტუმრო ოთახისკენ მიემართებოდნენ, ნინო მიგრძნო, რომ შიშიკლავ იპყრობდა მას. რა უნდოდათ ბაკურიშვილებს? ნუ თუ აღმოაჩინეს დავითის გეგმა. სასტუმრო ოთახში შესვლისას ისინი შეხვდნენ თენგიზ ბაკურიშვილს, რომელიც სიბრაზისგან თითქმის აფეთქებას აპირებდა. მის გვერდით გიორგის ჰქონდა დანაშაულისა და შფოთვის გამომეტყველება. დავით იღრიალა თენგიზმა. როგორ ბედავ, უარყო ჩვენი შეთავაზება ამ ადვენკომის სასაცილო გეგმისთვის.
დავითმა სიმშვიდის შენარჩუნებით უპასუხა: თენგიზ, ჩვენ არაფერი უარ ვყავით. უბრალოდ განვიხილავთ ყველა ჩვენს ვარიანტს. მაგრამ თენგიზი არ იყო მზად მოესმინა მიზეზები. სისულელე. ვიცი, რომ შეთქმულება გქონდათ ჩვენს ზურგს უკან. მას უნდა იცოდე, რომ მაქვს ინფორმაცია, რომელსაც შეუძლია სამუდამოდ გაანადგუროს შენი და შენი ოჯახის რეპუტაცია. ნინომ იგრძნო, რომ სისხლი გაეკინა. რა ინფორმაცია შეიძლება ჰქონოდა თენგიზს? ამ დროს გიორგიმ ყველას გასაოცრად წინ გადადგა ნაბიჯი. მამა, საკმარისია. ვეღარ გავაგრძელებ ამას. თენგიზმა შეხედა თავის შვილს ურწმუნოებით. რაზე ლაპარაკობ, გიორგი? გიორგიმ ღრმად ამოისუნთქა, სანამ გააგრძელებდა. ინფორმაცია, რომელიც გაქვს. ყალბია. მე გავაყალბე. სიჩუმე, რომელიც მოხვა ამ გამჟღავნებას, გრუ იყო. ყველა უყურებდა გიორგის გაოცებისა და გაურკვევლობის ნარევით. რა თქვი? იკითხა თენგიზმა, მისი ხმა საშიშად დაბალი. გიორგი, თუმცა თვალსაჩინოდ ნერვიული, მტკიცედ იდგა. რაც გაიგონე, მამა? გავაყალბე ეს ინფორმაცია, რადგან ვფიქრობდი, რომ ეს იყო ის, რაც გინდოდა. მაგრამ ვეღარ განვაგრძობ ამ ფარსს. გორდელაძეებს არაფერი ცუდი არ გაუკეთებიათ. თენგიზმა, გაბრაზებულმა, დაიჭირა თავისი შვილი პერანგის საყელოთი. შენ იდიოტი ხარ. გესმის, რა გააკეთე? დავითი და დავით გორდელაძე სწრაფად ჩაერივნენ, განაცალკევეს თენგიზი გიორგისგან. მგონი დროა, წახვიდეთ, თქვა დავით გორდელაძემ მტკიცედ. თენგიზმა როცა მიხვდა, რომ დაკარგა ყველა უპირატესობა, გამოსცა მწარე სიცილი. ეს არ დამთავრებულა, დავით. შური ვიძიო, ფიცავ. როდესაც ბაკურიშვილები მიდიოდნენ, გიორგი მიუბრუნდა ნინოს. ბოდიში, თქვა მან უბრალოდ, სანამ მამას გაჰყვებოდა. მას შემდეგ, რაც ისინი წავიდნენ, ყველამ შეხედა ერთმანეთს, ჯერ კიდევ იაზრებდნენ, რაც მოხდა. კარგი, თქვა თამარმა, დაარღვია სიჩუმე. მგონი ეს ცვლის საქმეებს. დავითმა დაუქნია თავი, მიუბრუნდა დავით მირიანაშვილს. ბატონო მირიანაშვილი, როგორც ჩანს, ბევრად მეტი გმართებს თქვენგან, ვიდრე ვფიქრობდით. თქვენი გეგმა არა მხოლოდ გადაარჩენს ჩვენს კომპანიას, არამედ გაგვათავისუფლებს ალიანსისგან, რომელიც შეიძლება კატასტროფული ყოფილიყო. დავითს, თუმცა მხოლოდ ნინოსთვის ჰქონდა თვალები. ნე. მხოლოდ გავაკეთე ის, რაც სწორად ჩავთვალე. ნინომ, რომელსაც აღარ შეეძლო თავისი ემოციების შეკავება, მიუახლოვდა დავითს. არა, შენ ბევრად მეტი გააკეთე. შენ გადამარჩინე, ყველა გადაგვარჩინე. და მიუხედავად მშობლების ყოფნისა, ნინომ აკოცა დავითს, კოცნას ავსე სიყვარულით, მადლიერებით და დაპირებით. როდესაც საბოლოოდ დაშორდნენ, დავითმა შეხედა მას თაყვანისცემით. მიყვარხარ, ნინო. ვიცი, რომ ყველაფერი ძალიან სწრაფად მოხდა, მაგრამ ნინომ გააჩუმა ის კიდევ ერთი სწრაფი კოცნით, მეც მიყვარხარ, დავით. და ყველაფრის შემდეგ, რაც გადავიტანეთ, დარწმუნებული ვარ, რომ შეგვიძლია ნებისმიერ რამეს გაუმკლავდეთ ერთად. დავით და თამარ გორდელაძეები აკვირდებოდნენ სცენას გაოცებისა და სიხარულის ნარევით. საბოლოოდ, დავითმა ჩაახველა. კარგი, როგორც ჩანს, ბევრი გვაქვს აღსანიშნი. რა სიტყვით, ყველანი ვახშამზე რომ წავიდეთ? როდესაც ოჯახი ემზადებოდა გასასვლელად, ნინოს არ შეეძლო ღიმილის შეკავება. რამდენიმე დღის წინ ის გრძნობდა თავს დატყვევებულად ბედში, რომელიც არაერჩია. ახლა, დავითის სიყვარულისა და გადაწყვეტილების წყალობით, მას ჰქონდა შესაძლებლობებით სავსე მომავალი. თუმცა, როდესაც ისინი გამოდიოდნენ სახლიდან, არც ერთ მათგანს არ შეუმჩნევია მანქანა, რომელიც გაჩერებული იყო ქუჩის მეორე მხარეს, სადაც თენგიზ ბაკურიშვილი აკვირდებოდა სიძულვილითა და შურისძიების წყურვილით სავსე თვალებით. ქარიშხალი შესაძლოა გადავლილიყო, მაგრამ ახალი გამოწვევები ელოდებოდათ ჰორიზონტზე. და ასე სიყვარულის გამარჯვებით ადვერსიტისზე, მაგრამ ახალი საფრთხეებით, რომლებიც ჩასაფრებულნი იყვნენ ჩრდილებში, იხურებოდა კიდევ ერთი თავი ამ ბნების, ძალაუფლებისა და გამოსყიდვის ისტორიაში. ბედმა გააერთიანა ნინო და დავითი და ახლა მათი რიგი იყო, დაეწერათ თავიანთი ისტორიის დანარჩენი ნაწილი, არ იცოდნენ, რომ მათი უდიდესი გამოცდები ჯერ კიდევ წინ იყო. შემდეგი თვეები იყო საქმიანობის ქარიშხალი ნინოსა და დავითისთვის. გორდელაძეების კომპანიის რესტრუქტურიზაციის გეგმა სრულსვლაში იყო და მიუხედავად იმისა, რომ მოითხოვდა ხანგრძლივ სამუშაო საათებსა და რთულ გადაწყვეტილებებს, ნელ-ნელა იწყებდნენ დადებითი შედეგების დანახვას.
ნინო, გადაწყვეტილი რომ დაემტკიცებინა თავისი ღირებულება მისი გვარის მიღმა, სრულად ჩაეფლო ოჯახურ ბიზნესში, წამოაყენა ახალი იდეები და ახალი პერსპექტივა, რომელიც აცოცხლებდა კომპანიას. დავითი თავის მხრივ გახდა უფასდაუდებელი მოკავშირე, შესთავაზა თავისი ფინანსური გამოცდილება და უპირობო მხარდაჭერა. თუმცა ყველაფერი არ იყო ვარდისფერი. თენგიზ ბაკურიშვილი, დამცირებული და შურისძიების წყურვილით სავსე, დაიწყო ცილისწამების კამპანია გორდელაძეებისა და საერთაშორისო ბანკის წინააღმდეგ. ბოროტ განზრახული ჭორები და უსაფუძვლო ბრალდებები დაიწყო ცირკულირება ბიზნეს წრეებში, გამოცდა გორდელაძეების კომპანიის აღდგენის ძალა. ერთ საღამოს, როდესაც ნინო და დავითი გვიანობამდე მუშაობდნენ ოფისში, დავით გორდელაძე შევიდა შეშფოთებული გამომეტყველებით. გვაქვს პრობლემა, განაცხადა მან, გაზეთი მაგიდაზე დააგდო. სათაური იყო თაღლითობა გორდელაძეების კორპორაციის აღდგენაში. ანონიმური წყაროები მიანიშნებენ ფინანსურ მანიპულაციაზე. ნინო მიგრძნო, რომ სისხლი ეყინება. მამა, ეს სასაცილოა. იცი, რომ ყველაფერი, რაც გავაკეთეთ, იყო სრულიად კანონიერი და გამჭვირვალე. დავითი შეკრული წარბით ათვალიერებდა სტატიას. ამას თენგიზ ბაკურიშვილის ბეჭედი აქვს ყველგან. ის ცდილობს ჩვენს საბოტაჟს. დავით გორდელაძემ დაუქნია თავი, გადაისვა ხელი ჭაღარათმაზე. ვიცი, მაგრამ ზიანი უკვე მიყენებულია. ჩვენი აქციონერები ნერვიულობენ და ზოგიერთი ჩვენი ბიზნეს პარტნიორი იწყებს ეჭვს. უნდა გავაკეთოთ რაღაც, თქვა ნინომ, მისი გონება სრული სიჩქარით მუშაობდა. არ შეგვიძლია დაუშვათ, რომ თენგიზმა გაანადგუროს ყველაფერი, რისთვისაც ვიმუშავეთ. სწორედ ამ მომენტში თამარი შემოვიდა აჩქარებით ოფისში, ხელში ტელეფონით. არ დაიჯერებთ, ვინ დამირეკა ახლახანს, თქვა მან გაოცებისა და იმედის ნარევით ხმაში. გიორგი ბაკურიშვილი. ყველამ გაოცებით შეხედა მას. გიორგი, იკითხა ნინომ. რა უნდოდა? თამარმა დაჯდა, სანამ უპასუხებდა. ამბობს, რომ აქვს ინფორმაცია, რომელიც შეიძლება დაგვეხმაროს. ინფორმაცია მამამისის ბნელ საქმეებზე. დაძაბული სიჩუმე ჩამოწვა ოთახში, როდესაც ყველა ამუშავებდა ამ ახალ ამბავს. საბოლოოდ დავითმა ისაუბრა. შეიძლება ეს ხაფანგი იყოს. ნინომ თუმცა გაიხსენა გიორგის გამომეტყველება იმ დღეს, როდესაც აღიარა, რომ გააყალბა ცრუ ინფორმაცია. ან შეიძლება ეს იყოს მისი გზა, გამოისყიდოს თავი, თქვა მან რბილად. გრძელი დისკუსიის შემდეგ გადაწყვიტეს შეხვედროდნენ გიორგის ნეიტრალურ ადგილას. მეორე დღეს, დისკრეტულ კაფეში ქალაქის ცენტრში, ნინო და დავითი პირისპირ შეხვდნენ მათი მტრის შვილს. გიორგი ჩანდა ნერვიული, მაგრამ გადაწყვეტილი. გმადლობთ, რომ დამთანხმდით შეხვედრას, დაიწყო მან. ვიცი, რომ არ გაქვთ მიზეზი, მენდოთ, მაგრამ დავიღალე მამა ჩემის ტყუილებითა და მანიპულაციებით. შემდეგი საათის განმავლობაში გიორგიმ გაამჟღავნა კორუფციისა და უკანონო ბიზნესის ქსელი, რომელიც თენგიზ ბაკურიშვილმა წლების განმავლობაში მოქსოვა. მან გადასცა დოკუმენტები, ელექტრონული წერილები და ჩანაწერები, რომლებიც ამტკიცებდნენ მის მტკიცებებს. რატომ აკეთებ ამას? იკითხა ნინომ, ჯერ კიდევ სკეპტიკურად. ბოლოს და ბოლოს ის შენი მამაა. გიორგიმ შეხედა მას მწუხარებისა და გადაწყვეტილების ნარევით. რადგან ეს სწორია. და რადგან მინდა ვიყო უკეთესი ვიდრე ის. ამ ახალი ინფორმაციით ნინო და დავითი დაბრუნდნენ გორდელაძეების კომპანიაში განახლებული ენერგიით. ისინი დაუღალავად მუშაობდნენ დღეების განმავლობაში, ამზადებდნენ სტრატეგიას, რომ გადაებათილებინათ თენგიზის ბრალდებები და გაემჟღავნებინათ მისი საკუთარი დანაშაულები. საბოლოოდ, სასტრაფოდ მოწვეულ პრესკონფერენციაზე, ნინო დადგა ჟურნალისტებისა და კამერების ბრბოს წინ. დავითის გვერდით და ოჯახის მხარდაჭერით, მან დაიწყო საუბარი. ჩვენ უსამართლოდ დაგვადანაშაულეს თაღლითობასა და მანიპულაციაში, თქვა მან მტკიცე ხმით. დღეს ჩვენ აქ ვართ, რომ არა მხოლოდ უარყოთ ეს ბრალდებები, არამედ გავამჟღავნოთ სიმართლე მათ უკან. ერთ-ერთის მიყოლებით, ნინომ წარმოადგინა დოკუმენტები და მტკიცებულებები, რომლებიც ამტკიცებდნენ გორდელაძეების კორპორაციის უდანაშაულობას და თენგიზ ბაკურიშვილის დანაშაულს. დარბაზი აფეთქდა კითხვებისა და კამერების ფლეშების ფრენზიში. როდესაც ახალი ამბები გავრცელდა როგორც ცეცხლი მედიაში, თენგიზ ბაკურიშვილი ხედავდა, როგორ ინგრეოდა მისი იმპერია. რამდენიმე საათში მისი პარტნიორები დაიწყეს დისტანცირება და ხელისუფლებამ დაიწყო გამოძიება მისი ბიზნესის შესახებ. მომდევნო დღეებში მედია ქარიშხალი ინტენსიური იყო, მაგრამ გორდელაძეების კორპორაცია გამოვიდა უფრო ძლიერი ვიდრე ოდესმე.
გამჭვირვალობა და პატიოსნება, რომლითაც ნინომ და მისმა ოჯახმა მართეს კრიზისი, მოიპოვა საზოგადოებისა და ინვესტორების პატივისცემა და ნდობა. კვირების შემდეგ გორდელაძეების სახლის ტერასაზე ნინო და დავითი ათვალიერებდნენ მზის ჩასვლას, ფიქრობდნენ ყველაფერზე, რაც განიცადეს. შეგიძლია დაიჯერო, რომ ეს ყველაფერი დაიწყო პალტოთი, თქვა ნინომ, რბილად გაიცინა. დავითმა გადახვია ის უკნიდან დაადო თავისი ნიკაპი მის მხარზე. საუკეთესო საჩუქარი, რაც ოდესმე გამიკეთებია ჩემს ცხოვრებაში, ჩაიჩურჩულა მან. ნინო შემოbrუნდა, რომ შეეხედა მისთვის თვალებში. დავით, ეს თვეები იყო სიგიჟე. ჩვენ გავუძელით კრიზისებს, მუქარებს, ღალატს. მაგრამ ამ ყველაფრის შუაში ვიპოვე რაღაც, რასაც არ ვიცოდი, რომ ვეძებდი. რა? იკითხა მან, თუმცა მისი მზერა მიანიშნებდა, რომ უკვე იცოდა პასუხი. შენ, უპასუხა ნინომ, მოეფერა მის ლოყას. ვიპოვე ჩემი ცხოვრების სიყვარული. დავითმა გაიღიმა, ამოიღო პატარა 5 ჯიბიდან. რა დამთხვევა, თქვა მან, დაიჩოქა მის წინაშე. რადგან მეც ვიპოვე ჩემი, გახსნა 5, გამოაჩინა ლამაზი ნიშნობის ბეჭედი. ნინო გორდელაძე, გამიწევ პატივს, გახდე ჩემი ცოლი. ბედნიერების ცრემლებით თვალებში ნინომ თავი დაუქნია. დიახ, 1000-ჯერ დიახ. როდესაც ისინი კოცნიდნენ ერთმანეთს, ბეჭდავდნენ თავიანთ დანიშვნას მზის ჩასვლით, როგორც მოწმით, ორივე მიცოდა, რომ ეს იყო მხოლოდ მათი ისტორიის დასაწყისი. მათ გადალახეს დაბრკოლებები, რომლებიც შეუძლებელი ჩანდა და იყვნენ მზად გაემკლავებინათ ნებისმიერი გამოწვევისთვის, რასაც მომავალი მოუტანდა, სანამ ერთად იქნებოდნენ. შემდეგ თვეებში ცხოვრება განაგრძობდა თავის გზას. გორდელაძეების კორპორაცია აყვავდა დავით გორდელაძისა და ნინოს ერთობლივი ხელმძღვანელობით, დავით მირიანაშვილის, როგორც მთავარი ფინანსური მრჩევლის დახმარებით. თენგიზ ბაკურიშვილმა გაუმკლავდა თავისი ქმედებების სამართლებრივ შედეგებს, ხოლო გიორგი, გათავისუფლებული მამის ჩრდილისგან, დაიწყო საკუთარი გზის გაკაფვა. ნინოსა და დავითის ქორწილი იყო მოვლენა, რომელმაც მიიპყრო მთელი ქართული საზოგადოების ყურადღება. ინტიმურ, მაგრამ ელეგანტურ ცერემონიაზე, ოჯახის წევრებითა და მეგობრებით გარშემორტყმულებმა, ისინი დაიფიცეს, რომ ეყვარებოდათ და მხარს დაუჭერდნენ ერთმანეთს თავიანთი ცხოვრების ბოლომდე. როდესაც ისინი ცეკვავდნენ პირველ ვალს, როგორც ცოლ-ქმარი, ნინომ დაადო თავი დავითის მხარზე. იცი, ჩაიჩურჩულა მან. როდესაც ქუჩაში ვცხოვრობდი, ვოცნებობდი, რომ მეპოვა მიზანი, განსხვავება მომეხდინა მსოფლიოში. დავითმა შეხედა მას ცნობის მოყვარეობით. და იპოვე. ნინომ გაიღიმა, მისი თვალები ბრწყინავდნენ სიყვარულითა და გადაწყვეტილებით. დიახ, ვიპოვე. ვიპოვე სიყვარული, ვიპოვე ჩემი შინაგანი ძალა და ვიპოვე გზა, რომ გამომეყენებინა ჩვენი პოზიცია სხვების დასახმარებლად. და ყველაფერი დაიწყო უცხო სიკეთის აქტით. დავითმა რბილად აკოცა მას. ეს არ იყო სიკეთე, ეს იყო ბედი. ჩვენ ვიყავით განწირული, რომ შევხვედროდით ერთმანეთს, გვყარებოდა ერთმანეთი, გადაგველახა ეს გამოცდები ერთად. როდესაც წვეულება გრძელდებოდა მათ გარშემო, ნინო და დავითი დაიკარგნენ საკუთარ სამყაროში, ცეკვავდნენ მუსიკის რიტმზე, რომელიც მხოლოდ მათ შეეძლოთ გაეგონათ. ისინი გადავიდნენ უცხოებიდან სულის მეგობრებამდე, განიცადეს ადვერსიტი და გაიმარჯვეს მასზე. მათი ისტორია, რომელიც დაიწყო შემთხვევითი შეხვედრით ცივდილას თბილისში, ახლა გადადიოდა ნათელ და შესაძლებლობებით სავსე მომავალში. და მიუხედავად იმისა, რომ იცოდნენ, ცხოვრება განაგრძობდა გამოწვევების წარდგენას, ისინი დარწმუნებულნი იყვნენ ერთ რამეში, ერთად ისინი შეძლებდნენ ნებისმიერი დაბრკოლების გადალახვას. რადგან საბოლოოდ ნამდვილი სიყვარული ის, რომელიც იბადება სიკეთის, თანაგრძნობისა და ურთიერთპატივისცემისგან, არის ყველაზე ძლიერი ძალა. და ნინომ და დავითმა აღმოაჩინეს, რომ როდესაც გაქვს ასეთი სახის სიყვარული, არ არსებობს ფინანსური კრიზისი, შურისმაძიებელი მტერი ან ოჯახური საიდუმლო, რომელსაც შეუძლია მისი განადგურება. ასე ვნებიანი კოცნით, რომელმაც დაბეჭდა მათი კავშირი და დაპირდა სიყვარულითა და თავგადასავლებით სავსე მომავალს, ნინომ და დავითმა დახურეს თავიანთი ცხოვრების ერთი თავი და დაიწყეს ახალი. თავი, რომელსაც ისინი დაწერდნენ ერთად, დღიდან დღემდე ხვდებოდნენ ყოველ გათენებას იმის რწმენით, რომ რაც არ უნდა მოხდეს, მათი სიყვარული იქნებოდა ყოველთვის მათი ძალა და გზამკვლევი. და როდესაც ღამე წინ მიიწევდა და ვარსკვლავები ბრწყინავდნენ თბილისის თავზე, ნინოსა და დავითის ისტორია იქცეოდა ლეგენდად, შეხსენებად ყველასთვის, რომ ნამდვილი სიყვარული არსებობს და ზოგჯერ, ყველაფერი, რაც საჭიროა მის საპოვნელად, არის სიკეთის აქტი და გულის გაყოლის სიმამაცე.